მე პრეტენზია მაქვს, რომ ჩვენ გვაქვს იმისი პოტენციალი, გვაქვს იმისი საშუალება, გვაქვს იმისი რესურსი, ადამიანური, ფინანსური არა. გვაქვს იმისი რესურსი უცხოელებთან ურთიერთობის, ინვესტორებთან ურთიერთობის. ჩვენ საქართველოში ძალიან სერიოზული, უმნიშვნელოვანესი ეკონომიკური პროექტები წავწიოთ და განვავითაროთ. მაგრამ ამისათვის სჭირდება, რომ ფონდს ჰქონდეს ძალიან კარგი რომელიმე ევროპულ მოდელზე აწყობილი სტრუქტურა და მართვის მექანიზმი. თუ ეს ვერ მოხერხდა, ჩვენ ამ დიდ გეგმებს ვერ გავაკეთებთ. მთავრობა ამაში მხარს გვიჭერს და საბოლოო ჯამში დოკუმენტს ვერ გაეცნო. რაც შეიქმნა თავის დროზე, ძველი ხელისუფლების დროს, მიხეილ სააკაშვილის დროს, სულ სხვა მიზნებით შექმნილი სტრუქტურა, რა თქმა უნდა შეცვლილიყო და უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ მას სხვა მიზნები და ამოცანები ჰქონდა, სულ სხვაგან წასული და დღეს იმ მიზნებს და ამოცანებს, რასაც ფონდი ასრულებს, ანუ ქვეყნის ეკონომიკის გაჯანსაღებას, იმ სტრუქტურით ვერ ასრულებს. ბრუნდებით ეთერში, როგორც უკვე გითხარით, ჩვენი სტუმარია ბატონი დავით საგანელიძე, საპარტნიორო ფონდის დირექტორი, საღამომშვიდობის ბატონ დავით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. საღამომშვიდობის და პირიქით ურმესი მადლობა, რომ მომეცა საშუალება თქვენთან საუბრის და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საზოგადოებასთან. დიდი პატივია ჩემთვის. მადლობა. ცირა მთელი გასული კვირა შეიძლება 2-იც კი გავიდა იმ საუბარში, რომ თქვენ ბრძანდებოდით პარლამენტში, შემდეგ ჩვენთანაც იყავით ერთ-ერთ გადაცემაში, ჩვენს ტელევიზიაში, სხვა ეთერებში ბრძანდებოდით. სულ იყო საუბარი იმაზე, რომ საპარტნიორო ფონდი საჭიროებს რეფორმირებას და ეს არ არის ახალი საკითხი, ადრეც გისაუბრეთ ამ თემაზე. მე მგონი დღიდან იმისა, რაც დაინიშნეთ ამ მიხვედით საპარტნიორო ფონდში. პარლამენტის დროიდან საუბრობთ იმაზე, რომ რეფორმა არის საჭირო. და თითქოს დღეს რაღაც გარკვეული თანხმობა არსებობს რეფორმასთან დაკავშირებით. პრემიერ-მინისტრი ეთანხმება ამას, ეკონომიკის მინისტრი ეთანხმება ამას. მოდით, უპირველეს ყოვლისა იმას გაუსვათ ხაზი და ის აღვნიშნოთ, იმიტომ რომ ეს შესავალი იმისთვის გაუკეთე, რომ საზოგადოება მიცოდეს, რომ რეფორმაზე თანხმობა არსებობს, მაგრამ რისთვის გვჭირდება ეს რეფორმა? რა უნდა მივიღოთ ახალი საპარტნიორო ფონდისგან, რა უნდა უზრუნველყოს მან, რა ტიპის ეკონომიკური აქტივობის წახალისება უნდა უზრუნველყოს საპარტნიორო ფონდმა ქვეყანაში? მადლობთ, ბატონო გიორგი. რა თქმა უნდა, ძალიან აქტუალური კითხვა გახდა ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, დაინტერესება დიდია, მაგრამ მოდი დავიწყებ იმით, რომ ძალიან ბევრი ვინც ამაზე საუბრობს სამწუხაროდ ვერ ერკვევა თუ თვითონ ფონდი რა არის. თვითონ ფონდი რა ფუნქციებს ასრულებს, რა გაუკეთებია, ან რა პრეტენზიები აქვს. ძალიან მოკლედ ვიტყვი ამის შესახებ, რომ არ შეგაწუხოთ ზედმეტად თავი. ფონდი, რომელმაც თავისი არსებობის 8 წლის განმავლობაში მოახერხა, რომ საქართველოში შემოიტანა 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის ინვესტიცია. ფონდი, რომელმაც შექმნა და დაარსა იმ მიმართულებით, რომელიც სტარტაპები იყო და ბანკები ხშირ შემთხვევაში არაფინანსებდნენ, უпростоრად უმეტეს შემთხვევაში თითქმის არაფინანსებდნენ, რეგიონულ ჭრილში, დარგობრივ ჭრილში თუ სხვა მიზეზების გამო შექმნა საქართველოში ათეულობით სხვადასხვა მიმართულების, სხვადასხვა სექტორში მრავალი ბიზნეს საწარმო დასაქმდა 1000-ობით არა, ალბათ 10,000-ობით არ დამითვლია სიმართლე გითხრათ, რამდენი ადამიანი შევიდა და შედის ბიუჯეტში ათეულობით მილიონი, 100-ზე მეტი ახალგაზრდული ინოვაციური პროექტია დაფინანსებული, რომელმაც უდიდესი წარმატება მიიღო არა მარტო ქვეყანაში, არამედ უკვე უცხოეთში და შეკვეთები გარედან მოდის. ფონდი, რომელიც არის რეგიონალური პარტნიორი ისეთი უდიდესი ფინანსური ინსტიტუტების მსოფლიოსი, როგორიცაა იტალიური საჩე ექსპორტის სახალისების სააგენტო, უნგრული, ჰოლანდიური, ასევე ექსიმ ბანკები, სლოვაკეთის ექსიმ ბანკი, ბელორუსის ექსიმ ბანკი, უბრალოდ განვითარების ბანკი და მსოფლიოში უდიდესი თავისი მოცულობებით, იმიტომ რომ 3.5 ტრილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიცია ქვეყნის გარეთ გატანილი, ჩინური სინოშუარი, რომლის რეგიონულ წარმომადგენლებს ჩვენ წარმოვადგენთ. ეს ძალიან მოკლე ჩამონათვალი ალბათ იმის, რაც ამ წლებში გააკეთა ფონდმა, რომელიც არ ფინანსდება ბიუჯეტიდან, თუმცა არა პირდაპირ, რა თქმა უნდა, ჩვენი შვილობილი კომპანიები ერთადერთი უпростоრად დონორები არიან ჩვენი ფონდის. მინდა გითხრათ, რომ ფონდმა აი ამ 8 წლის განმავლობაში მხოლოდ
200 მილიონამდე 185 მილიონი მიიღო მხოლოდ დივიდენდებიდან და დამერწმუნეთ, რომ ქვეყნის ყველაზე მსხვილი საფინანსო ინსტიტუტის ერთადერთი სახელმწიფო ფონდის 9 წლიანი შემოსავალი 180 მილიონი ბევრი ნამდვილად არ არის და ასეთი ფონდები ხანდახან მხოლოდ ერთ დონაციას იტენ. ამის ფარგლებში როცა მე ეს ციფრები ჩამოგითვალეთ, მერწმუნეთ, რომ ალბათ ეს ამაყვა, თუმცა ამის დანახვა არავის არ უნდა. ხედავენ იმ წაგებას, რომელიც წაგებას კონსოლიდირებულ ბალანსში ჩანს ფონდის და რატომ. სწორედ აქაა მიზეზი, როცა მე ვსაუბრობ სტრუქტურულად როგორ უნდა იყოს ეს ფონდი შექმნილი. ფონდის შვილობილ კომპანიებად ითვლებიან და არიან უпроსწორედ de iure, თუნდაც de facto ისეთი სახელმწიფო საწარმოები, როგორიცაა საქართველოს რკინიგზა, გაზის და ნავთობის კორპორაცია, საქართველოს ელექტროსისტემა, ჩვევფლოთ ასევე თელასის 24%-იან აქციებს, მაგრამ ჩვენ მათ არ ვმართავთ. არანაირი მართვის მექანიზმები არ გაგვაჩნია და პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ თავიდანვე დადებულია კონტრაქტი, რომ მათი მართვა მთლიანად არის გადაცემული შესაბამის სამინისტროსთან, დარგობრივ სამინისტროსთან, ჩვენ მხოლოდ შემოსავლის წყაროდ გვიფიქსირდება მათი დივიდენდები. მაშინ, როდესაც საქართველოს რკინიგზამ თუ ელექტროსისტემამ გარკვეული მიზეზების გამო ეს სხვა თემაა, იმიტომ რომ ჩამოიწერა შემოვლითი რკინიგზა ბალანსით, ჩამოიწერა გარკვეული ელექტროგადამცემი ხაზები და მათი ზარალი KPMG-ის აუდიტორულ შემოწმებაში დაახლოებით 106 მილიონს ამ მიზეზის გამო. ჩვენმა ფონდმა, რომელმაც თავისი პროექტები და თავისი საქმიანობით გარდა ამ ორი კომპანიისა 192.8 მილიონი მოგება დაწერა და აჩვენა, მაინც აღმოჩნდა, რომ ვართ თურმე წამგებიანი და თუნდაც ის პარლამენტი თქვენ რო ახსენეთ ამ შემთხვევაში იყო საუბარი, რომ როგორ ესე იგი არაეფექტურად მუშაობს, თქვენ წაგება გაქვთ ასე შემდეგ. სწორედ ეს არის ბატონებო ალბათ იმის მიზეზი, რომ 2011 წელს შექმნილი საპარტნიორო ფონდი, რომელსაც მაშინ გარკვეული ამოცანები და მიზნები ჰქონდა, როცა იქმნებოდა და მე მიმაჩნია, უნდა ობიექტური ვიყო, რომ სწორე იყო პრინციპში ის ამოცანა, როცა ფიქრობდნენ, რომ შეიქმნათ ქვეყანაში ფონდი, სადაც შეიტანდნენ გარკვეულ წილ აქციებს და მაშინ 25%-ის აქციები იყო მხოლოდ გათვლილი კაპიტალის მოსაზიდად. აი ზუსტად სწორედ ბრძანებთ, იმიტომ რომ 25% რო წამოიღო ფონდს, ხოლო 25% IPO-ზე გაეტანათ და უკვე როგორც IPO-ზე გასული კომპანიისთვის იული იქნებოდა 25%-ის, რომელიც მის ფლობელობაში იქნებოდა მისი რეალიზაცია ან გარკვეული დისკონტირებით რაღაცა გარკვეული თანხების შემოტანა, ეს მაშინ ვერ მოხერხდა, ვერ მოხდა IPO-ზე გადანა ვერც საქართველოს რკინიგზის, ვერც გაზის და ნავთობის კორპორაციის და შესაბამისად მე მოხდა ისე, რომ ბარემ 100% შემოიტანეს, ამოცანა ფონდს თითქმის მაშინ არ ჰქონდა, შეიქმნა ეგრეთ წოდებული, როგორ გითხრათ, კვაზი გარკვეული მოდელი, რომელიც სამწუხაროდ დღემდე ასე არსებობს და მე ჯერ კიდევ ჩემი პარლამენტში თქვენ სწორედ ბრძანებთ, დანიელი, ჩემი პარლამენტში ყოფნის პერიოდშიც კი როცა უმრავლესობის ლიდერი გახდით, მაშინაც ახან ეკონომიკურ საკითხებზე გარკვეულად უყურებდი და გქონდა მუდმივად ამ თემებზე მუშაობა, სულ ამბობდი, რომ საპარტნიორო ფონდი დღეს უკვე მაშინ არის იმ ამოცანების წინაშე, იმ გამოწვევების წინაშე, რომ მას სჭირდება სტრუქტურული რეფორმირება და ეს უნდა იყოს ან ქვეყნის განვითარების ბანკი, ერთ-ერთი მოდელი ასეთი იყო. ბატონო? სახელმწიფო განვითარების ბანკი, რომელსაც უკვე სხვა სტრუქტურა აქვს, სხვა ბორდი აქვს, სხვა დაქვემდებარება აქვს და ასე შემდეგ და სხვა წყაროების შემოსავლის, ან თუ ასეთი სახის ფონდი გვინდა, მაშინ აქ უნდა არსებობდეს ცალკე სტრუქტურა, რომელიც გარკვეული მენეჯმენტი ჯგუფი იქნება, ან მართვის კომპანია, რომელიც ჩულობილი კომპანიების მართვა იქნება, ან ის სადაც საინვესტიციო თემებია, საინვესტიციო მიმართულებები ცალკე ჯგუფში უნდა იყოს, ან დავსაუბრობდი იმაზე, რომ შეუძლებელია თუ არა გვაქვს ჩვენ ეგრეთ წოდებული რესერჩი, კვლევები, მიმართულებები, რომელიც უნდა აუცილებლად ქონდეს სახელმწიფო შემუშავებული თუ რომელ რეგიონში, რომელ მთიანში თუ ზღვისპირას, რომელი დარგები, რომელი მიმართულებით შესაძლებელი, სად არის მათი ბრეიქ-ივენი, სად უნდა იყოს ის კრიტიკული მასა ამ დარგის განვითარების, რომ მას სახელმწიფოსთვის ქონდეს აზრი და შესაბამისად სად უნდა გააკეთოს ფონდმა აქცენტები, ეს ჯერჯერობით სამწუხაროდ კიდევ არ არის იმ ეტაპზე და იმ დონეზე, როგორიც სასურველია და სწორედ ამის გამო ფონდი სხვადასხვა პროექტებსაც აფინანსებს, რომელიც არ არის მომგებიანი. თუმცა
პოლიტიკურად თუ ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად, ერთს გეტყვით თუ ან ორს რუხის სავაჭრო ცენტრი, რომელიც 400 მეტრშია საზღვრიდან, რომელმაც ფანტასტიკური ფუნქცია შეასრულა, თქვათ, იგივე ჩვენ დამოკიდებულებაში აფხაზეთის მოსახლეობასთან, ჩვენ აფხაზ და ქართველ ძმებთან, იმიტომ რომ ძალიან განვითარდა ეს ურთიერთობა, კომერციულად ეს სუფთა არ ამომგებიანება. ჩვენ კომერციული სტრუქტურა ვართ. ან რომანოვების სასახლე, რომელიც მარგალიტია ჩვენი ქვეყნისთვის და რომელიც უმძიმეს მდგომარეობაშია, რომელსაც ჭირდება შველა, მაგრამ მისი რეაბილიტაცია, მისი აღდგენა ქვეყნისთვის უპირველესი საქმეა, მაგრამ სუფთა შინაარსობრივად შეიძლება ეს არ იყოს ფონდის საქმე და შესაბამისად მე ვინმე თქვას, რომ აი ეს პროექტი არის წამგებიანი და რატო აკეთებს პროექტი ასეთი ტიპის. და კიდევ ერთ დავამატებ ბოდიში, რახან ამ თემას შევეხე მართვაზე, ჩვენ ბორდში გარდა 4 მინისტრისა და ბორდის თავმჯდომარე ბრძანდება პრემიერ-მინისტრი, ყავს დღემდე, თუმცა უკვე შეიცვალა და ალბათ უახლოეს დღეებში შეიცვლება ეს ყველაფერი ხელმოწერაზეა პრემიერთან. აი ხა ბოლო ხანებში დაჩქარდა კიდევ 4 კომერციული ბანკის წარმომადგენელი და ხელმძღვანელი, რომელიც არადაინად სწორი არ არის, იმიტომ რომ ბევრ პროექტში ერთ-ერთი ხანდახან ხან ერთი, ხან მეორე, ხან მესამე ბანკია ჩართული და ეს არის აბსოლუტურად ინტერესთა კონფლიქტი და არსებობს კიდევ კომერციული საიდუმლოება, რომელსაც ჩვენ არ აგვაქვს უფლება გამოვიტანოთ და როცა ბანკების ხელმძღვანელებთან ბორდზე ვაგზავნით ამას, ეს არის აბსოლუტურად არასწორი თემა. სწორედ ამაზეა საუბარი, რაზეც დიდი ხანია ვსაუბრობ და კარგია რომ ეხლა თქვენ რამდენიმე ალტერნატივაზე ისაუბროთ და რეფორმების საკითხებზე ისაუბროთ. თქვენ რომელ ალტერნატივას უჭერთ ხარს? ანუ როგორ ფიქრობთ, ან როგორ წარმოგიდგენიათ, როგორი იქნებოდა კარგი საპარტნიორო ფონდი, ან განვითარების ბანკი? ბატონო დატო, მე ძალიან დიდი ბოდიშის მოხდი და თქვენს მიმართ ძალიან დიდი პატივისცემის მიუხედავად, თუ შეიძლება კონკრეტულად ცოტა ძალიან ზოგადად გეტყვით და რატო. ჩვენ ეხლა გვაქვს 2 დღეში ბიზნეს ასოციაციასთან შეხვედრა და რამოდენიმე 3 ვარიანტი გაგვაქვს, მათი მოსაზრებები მოვისმინოთ. რომელიც დამუშავებული იყო KfW-ს. KfW-ს მიერ დამუშავებული იყო ერთ-ერთი ვარიანტი. 3 ალტერნატივა იყო წარმოდგენილი. KfW-ს უფრო ერთი ვარიანტი ჰქონდა, სიმართლე გითხრათ, ესაა უფრო განვითარების ბანკის ვარიანტი. ძირითადად ისინი ამ პოზიციას ემხრობოდნენ მაშინ. ჩვენ გვექნება ერთ კვირაში დაახლოებით შეხვედრა ექსპერტებთან, ეკონომისტებთან, სპეციალისტებთან. სიამოვნებით მოგიწევთ თქვენ თუ გექნებათ საშუალება და ძალიან მაინტერესებს თქვენი მოსაზრება და მანამდეც მოგაწვით ინფორმაციას ყველა ვარიანტზე. გვექნება ეკონომიკურ საბჭოზე განხილვა. მე არ მინდა რომ ეხლა რაღაც ერთი ჩემი მოსაზრებით ან ჩემი პოზიციით გავაკეთო აქ აქცენტები და ვთქვა რომ ეს სწორია და მე ყველას მოსაზრებას პატივისცემ, სიამოვნებით გავიზერებ, თუმცა რა თქმა უნდა მე ჩემთვის ყველაზე შეწორილი მოდელი გამაჩნდა. ჩემთვის თავარი არა, გეტყვით რა, რამოდენიმე პრინციპი და მე თქვენ აქედან მივხვდებით რა. პრინციპი რომ გადაწყვეტილებები ხდებოდეს რაც შეიძლება სწრაფად. მე პირდაპირ გეტყვით რომ იყო პერიოდები, ბოლო პერიოდში, როცა თქვათ იგივე რომელიმე ხელმოწერა ჩვენ ხანდახან 6-8 თვეც კი ველოდებოდით და ხა ბიზნესი არ ითმეს. თქვენ ხაწეგან საუბრობდით რომ სწრაფად გადასახადი ერთი თვის ვადაც კი დიდია და მაშინ როცა ელემენტარული თქვათ რაღაცა ტრანზაქციაა გასაკეთებელი, ან რომელიმე ტრანში, რომელიმე კომპანიისთვის არის გადასარიცხი ან გარანტია გაცებული, გასაცები, ასე შეთანხმება არსებობს, მხოლოდ ფორმალური მიზეზების გამო თვეობით მოწდა ეს ბიზნეს ანგრევს. უნდა იყოს ძალიან ადეკვატური სწრაფი რეაგირება გადაწყვეტილებას. თუ ბორდი ღებულობს გადაწყვეტილებას, მისი აღსრულება უნდა მიდიოდეს ძალიან სწრაფად. ეს ერთი. მეორე, უნდა იყოს ძალიან ფოკუსირებული ფონდის საქმიანობის მიმართულებები. ჩვენ დღეს მაგალითად ენერგეტიკაში გვაქვს პროექტები, იგივე სასტუმროებში, დეველოპერში და არა სამშენებლო, არა საცხოვრებელ მიდასაღებლებაში, ტურისტულ ინფრასტრუქტურაში. რაც მიმაჩნია, რომ ალბათ აღარაა საჭირო, ჩვენ აქ ჩვენი როლი ფუნქცია შევასრულეთ, რეგიონებში შევქმნით სასტუმროები და საინტერესო. აი, საკითხი მინდა გავშალოთ. კი ბატონო, და აქ ჩვენ აღარ გვინდა შევიდეთ კერძო ბანკებთან კონკურენციაში, თან სადაც უკვე ინვესტიციები გამოჩნდა, იქ გავეცალოთ და ჩვენი ინვესტიციები ძირითადად იყოს მაგალითად მაღალ ტექნოლოგიურ საქმიანობაზე, სადაც ძალიან რთულია ინვესტიციის შემოტანა და სახელმწიფოს დიდი როლი უნდა კონდეს. მეორე, ეს უნდა იყოს ექსპორტზე ორიენტირებული და პირდაპირ ექსპორტზე ტისთვის არსებული საწარმოები, რომ ჩვენ როგორმე საექსპორტო პოტენციალი გავზარდოთ, რაც შეიძლება ძლიერად. მესამე, ეს უნდა იყოს აუცილებლად კვლევის ნაწილი, რომელიც თქვენ თავიდან თქვი და ეს უნდა გააკეთოს სწორედ ამ ფონდმა. ასე რომ ეს უნდა იყოს ძირითადი მიმართულებები და შემდეგ ბორდი უნდა იყოს ისეთი, სადაც ინტერესთა კონფლიქტები ბუნებრივი არ იქნება და რაც ყველაზე მთავარია, წყარო დაფინანსების. როგორც მოგახსენეთ, ჩვენ შვილობილი კომპანიებიდან ვფინანსდებით, მინდა გითხრათ, რომ საერთოდ არც ერთხელ არ ყოფილა მაგალითად 2 შვილობილისგან არასოდეს დივიდენდი, ბოლო წლებში ორჯერ იყო რკინის გიზისგან ადრე და ბოლო 3 წელი აღარ ქონია, ბოლო წელი ძირითადად მოზიდული თანხებია. გაზის და
გაზის და ერთადერთი გაზის და ნავთობის კორპორაცია, რომელიც ეს ბოლოს 3 წელი აუღონდ კლებით, იმიტომ რომ მათ ეხა თავიანთი დიდი პროექტი ქრიათ, მიწისქვეშა გასაცავის თემა, იგივე გარდაბანი 2-ის საკმაოდ დიდი მშენებლობა და ასე შემდეგ. მოზიდული ეს იყო კრედიტ სვისის 150 მილიონიანი კრედიტი, რომლის ნახევარი ჩვენ უკვე გავისტუმრეთ, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ საკმაოდ მძიმე პირობებში, იმიტომ რომ ჩვენ როგორც სუვერენული ფონდი არა ვართ, ამიტომ შესაბამისად გვიჭირს ასეთ კრედიტების აღება და შესაბამისად ძვირია ასეთი ფული. ბატონ დავით, აი თქვენ პრინციპებზე საუბრობდით, კიდე ერთი შეკითხვა გამიშდა, მასთან დაკავშირებით, ანუ უყურებდი დიაგრამას, სადაც არის მოცემული, ესე ვთქვათ, ძირითადი, ესე ვთქვათ, სეგმენტები, რასაც საპარტნიორო ფონდი აფინანსებდა, მეტწილად ეს იყო ენერგეტიკა დაახლოებით 80% და თუ შევადარებთ ერთი პროექტის ხარჯზეა ძირითადად რაოდენობრივად ყველაზე ცოტა, მაგრამ ნესკრა, იმიტომ რომ მოცულობით 1.1 მილიარდია მისი საინვესტიციო მოცულობა, მან ფინანსური მაჩვენებლით ყველას გადაასწრო. პირობითად თუ შევადარებთ, მაგალითად ინდუსტრიის მიმართულებით არის დაახლოებით 6%. ანუ საკმაოდ დიდი განსხვავება არის. სინამდვილეში საზოგადოებრივ განვითარების ბანკები, როდესაც იქმნება მაგალითად იგივე KfW-ზე როცა საუბრობდით, ხო? გერმანიაში, როდესაც მარშალის გეგმის, ასე ვთქვათ, შედეგი დიდი როლი ითამაშა რეინდუსტრიალიზაციის პროცესში. და ინდუსტრიალიზაცია არის ერთ-ერთი მიმართულება ინდუსტრია, sadაც ხდება მეტწილად ადამიანების დასაქმება და ერთ-ერთი ყველაზე დამატებითი ღირებულება მეტია. დამატებითი მართალზანეს მათი დიდი დამატებითი ღირებულება. უნდა ვნახოთ რომელი დარგებია ასეთი ქვეყნისთვის. თუ იგეგმება, ანუ თქვენ თუ ფიქრობთ, რომ აი პრინციპები როდესაც ჩამოთვალეთ, რომ ამ ასე ვთქვათ რეფორმის ფარგლებში მიანიჭოთ უპირატესობა ინდუსტრიულ განვითარებას. სწორედ ეგ ვთქვი, როცა ვამბობდი, რომ მაღალ ტექნოლოგიური საწარმოების მშენებლობა უნდა იყოს ჩვენი ინდუსტრია არსებობს, თქვათ, იგივე სამთო-ბოპოვებითი არ უნდა იყოს ჩვენი საქმე. დღეს სამწუხაროდ საქართველოს ექსპორტს შევხედოთ, ძირითადად მადანი გამოგვაქვს და ვყიდით. გადამუშავება მნიშვნელოვანი თემაა, მაგრამ ყველაზე საამაყო ჩემთვის მაგალითად არის ის პროექტი, ხა მანდ არ ვიცი ჩანს თუ არა, რომელშიც დაახლოებით 90 მილიონი ინვესტორები ფიქრობს. ეხლა თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ საქართველოში არის კომპანია, რომელიც ამზადებს დღეს 114 დეტალს ბოინგის, რომლის ჩადებული იყო წელს 3.6 მილიონი შეკვეთა ბიზნეს გეგმაში წლევანდელი და მის ნაცვლად 9.8 შეკვეთა მივიღეთ, ანუ თითქმის საბჯერ მეტი. ეხლა იგეგმება მომავალში ფიქრობენ 30 მილიონზე ავიდეს შეკვეთა და 250-მდე ავიდეს დეტალი მარტო ბოინგისთვის. ამის გარდა Airbus-ი, რომელიც აწი ჩაერთვება და სერტიფიცირებას Airbus-ში მივიღებთ, ბომბარდირში და ასე ქვეყნის უდიდეს, სოფლიოს უდიდეს ავიაკომპანია. აი ეს მიმაჩნია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია და სწორებ ძალიან. ასევე ვთქვი, რომ ძალიან სერიოზულია, ვთქვათ, ისეთი ტიპის საწარმოები ხა ინდუსტრიაში, რომელიც გვაქვს, ვთქვათ, ესპანელებთან ერთად ქართული აგურის, კერამიკული აგურის წარმოება, რომელიც დაწყებული გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან დიდია მათი გამოცდილება, ნედლეული ჩვენი ტექნოლოგია, მათი ქარხანა ეხა დაშლილია და მოდის. ან და ვთქვათ, სენდვიჩ პანელები მთლიანად 100% საქართველოში იმპორტი იყო სენდვიჩ პანელების და დღეს ბუმია ამ მასალით მშენებლობის, ჩვენ ძალიან დიდი ნაწილი ჩავანაცვლეთ უკვე და ძალიან ფართო სეგმენტი შევქმნით უკვე იმ სხვადასხვა ვარიანტებისა, რომელსაც ეს აწარმოებს. და ასეთი ტიპის საწარმოების, იმიტომ ვამბობ, რომ ჩვენ უფრო ეგ უნდა გქონდეს ლოკალურობა ზუსტად, თემების ლოკალურობა სად მივდივართ, რას ვაფინანსებ და ძალიან სწორებ ძალიან მარშალის გეგმაში KfW-ს უზარმაზარი ფუნქცია და როლი ჰქონდა და ფაქტის სახელზე ახლა გერმანიის ეკონომიკა დღეს სოფლიოს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მოწინავეა და ის რჩევები, რეკომენდაციები, რასაც ასეთი სტრუქტურა 6 მილიონი ევრო გამოყო ამ რეფორმისთვის მაშინ, თუმცა უნდა ვთქვა, რომ დღეს შეიძლება ესეც მოძველებულია, იმიტომ რომ ეს იყო დაახლოებით 3 წლის წინ და ისინი ამბობენ, რომ აი ზოგიერთიდან დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე საქართველოს ძალიან წინ წავიდა ამ წლებში. მე რეკლამაში ჩამითვალოს, ვისაც უნდა და მეამაყება ჩემი ქვეყანაზე და ის რაც კარგი კეთდება და ამ 3 წელიწადში ჩვენ იმდენი რამე წავწიეთ წინ დღევანდელი საინვესტიციო გარემოდან იგივე იმით თუ სად გავჩდით ევროკავშირსა და თუნდაც ჩინეთს შორის თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში და როგორი ინტერესია ორივე მხრიდან საქართველოში წარმოებების გადმოტანა, რომ ამან ჩვენ ახალი ამოცანები დაგვისახა და სწორედ ფონდი უნდა იყოს მორგებული ამ ამოცანების შესრულებას. რამოდენიმე საკითხის გაერთიანება მინდა, მაგალითად ახსენეთ თქვენ კომერციული ბანკები. ასევე
კომერციული ბანკები დაუკავშიროთ ეკონომიკის სტრუქტურას. მოგეხსენებათ ჩვენი კაპიტალის ბაზარი, ფინანსური წყარო ჩვენი ეკონომიკაში ძირითადად არის კომერციული ბანკები. და ხშირად, როდესაც კომერციული ბანკებისადმი კრიტიკა ისმის და მე მაგალითად ვიზიარებ დიდნაკლს ამ კრიტიკის, ეს არის რომ მათ მიერ დაკრედიტებული, ანუ ეკონომიკისთვის მიწოდებული, ასე ვთქვათ, ფინანსების დიდი ნაწილი მიდის კრედიტების სახით და ისინი ძირითადად ხმარდება იმპორტს და ისინი არიდება წარმოების სექტორში. ანუ ის არ არის საინვესტიციო პოლიტიკა, ისინი არ არიან საინვესტიციო პოლიტიკის გამტარებლები. სხვადასხვა ამაზე ძალიან ერთი წლის წინ მე მახსოვს თბილისის ბანკის ხელმძღვანელმაც განაცხადა, რომ ჩვენ არ ვართ საინვესტიციო კომპანიები, ჩვენ ვართ საკრედიტო კომპანიები. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ ჩვენ ეკონომიკის სტრუქტურას, 93% ჩვენი ეკონომიკური ფინანსური სექტორის გახლავთ ჩვენი კომერციული ბანკები, ხო? და მე მაგალითად აქ ხედავ საპარტნიორო ფონდის ამ შემთხვევაში თუ განვითარების ბანკის ზე არის საუბარი, განვითარების ბანკის როლს, რომ ეს ხრელი, რომელიც ასე ვთქვათ, არ არსებობს ჩვენ ეკონომიკაში, რომელმაც უნდა დააფინანსოს ისეთი ტიპის სექტორები, რომელიც ვთქვათ კომერციული ბანკები ვერ დაინტერესდებიან, ბუნებრივი მათი პოლიტიკის გამო, ხო? და მეორე მხრივ, ვთქვათ, განვითარების ბანკი. განვითარება სიტყვა თავისი არსით გულისხმობს სამუშაო ძალის ისე ორგანიზებას, რომ ის მაქსიმალურად პროდუქტიულ სფეროებში უნდა იყოს ორგანიზებული. ამ მიმართულებით ეხლა მაგათ ინდუსტრიის სექტორი, როგორც ყველაზე დამატებითი ღირებულების შემქმნელი სექტორი, ყველაზე მაღალია. მაგრამ მეორე მხრივ გამოწვევა ის არის, რომ ეს არის ცოტა რისკიანი, რადგან ჩვენ ვართ დეინდუსტრიალიზებული საზოგადოება, სადაც თუმცა მე ვფიქრობ, რომ ჩემი კითხვა ამაში მდგომარეობს, თუ საპარტნიორო ფონდი წავა განვითარების ბანკის შექმნის მიმართულებით, მაშინ ეს რეფორმა მხოლოდ საპარტნიორო ფონდის რეფორმას არ გულისხმობს. ეს გულისხმობს ასევე ეკონომიკის სამინისტროს რეფორმასაც, იმიტომ რომ თუ ეკონომიკის პოლიტიკა განვითარებას არ შეიცვალა, ბუნებრივია ამის ნაწილი უნდა იყოს საპარტნიორო ფონდის, ხო? და ეს უკვე ძალიან კომპლექსური საკითხია და ამაზე როგორ მიდის შეალობა? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი და სწორად დასრულებული კითხვისთვის და ძალიან კარგი ანალიზისთვის, სწორი ანალიზი ბრძანეთ. მე ახლა ვიგეთქვით, რომ ერთ-ერთი ვარიანტია სამის თავარი ფუნქცია დღეს არის ქონების მართვა და არა ინდუსტრიული პოლიტიკის განვითარება. ხო, საერთოდ სამინისტროების ფუნქცია უნდა იყოს სწორე მართვა სისტემის, გააჩნია რომელ სფეროშია სამინისტრო და პოლიტიკის მართვა დარგის. დანარჩენი, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში ბიზნეს თავისუფალ ბაზარს უნდა მივანდოთ. ეხლა ერთს გეტყვით, განვითარების ბანკის ვარიანტი, რა თქმა უნდა, არსებობს და რჩება, თუმცა ცოტა სახეცვლილი, იმიტომ რომ ალბათ ისო ფონდთან დაახლოებულია ის მოსაზრება, რაზეც ჩვენ საუბრობთ, მაგრამ ის ძალიან დიდწილად იღებს იმ ფუნქციებს, რაც განვითარების ბანკს უნდა კონდეს. თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, დღევანდელი ჩვენი კომერციული ბანკები, რომელსაც უდიდესი წვლილი მიუძღვის დღევანდელი ქართული ეკონომიკის განვითარებაში, ძირითადად მაინც ორიენტირებული არიან ექსპორტ-იმპორტის ოპერაციებზე, მოკლევადიან თქვათ საკრედიტო განთავსებებზე, ძირითადად დეველოპმენტში მიდის თქვათ ეს თანხები, მაგრამ ინდუსტრიის სფეროში ისინი შედარებით ვერ აი სწორედ აქ ზუსტად ეს არის ამ ფონდის საქმე, თუ ბანკს გააჩენა როგორ დავარქვათ და თემას რომ ის მიმართულებები, რომელსაც კომერციული ბანკები არაფინანსებენ როგორც სტარტაპს, იმიტომ რომ მათთვის მაღალი რისკია და ვერ დაავალდებულებენ, ეს კერძოა. და მას შეიძლება სახელმწიფოებრივი ხედვები აქვს და ძალიან უნდა რომ სახელმწიფო ძლიერი იყოს, მაგრამ მას შეიძლება თავისი კერძო ინტერესები აქვს და ამბობს რომ მე ამ ფულს არ ჩავდებ იმ დარგში და არ ვიცი და მაგალითად თევზის რეწვა. სიტყვაზე რომელიც სულ ვამბობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, ზღვაზე გავდივართ, ამდენი მდინარეება გვაქვს და ჩვენი თევზის ძლიერი ინდუსტრია არა გვაქვს. და გვერდზეს ქვეყნებს თუ ავიღებთ, მეორე ადგილზე აქვს სომხეთს თევზის ექსპორტი და ჩვენ კიდე საერთოდ არ ხო ეს ერთ-ერთი მაგალითი. ამიტომ ისეთ მაგარი მაგალითი. ეხლა მე ისე თქვა მინდა რომ სწორედ ის თავიდან როცა იგივე კაიფს ვესთან ერთად როცა იყო, ნუ დაბლონი როგორ გააჩნია გერმანიის განვითარების ბანკი. ვინ როგორ ვიქით, ხო? ის როცა მაშინ იყო საუბარი ჩვენს კომერციულ ბანკებს, მაშინ ძალიან დიდი შიში ჰქონდათ და განხილვების დროს ისინი ძალიან აგრესიულად იყვნენ. უნდა გითხრათ და ამოდენად თქვენ სახელმწიფო შემოდიხართ საბანკო სექტორში, თქვენ გინდა ჩვენი რაღაცა გარკვეული წილი წაიღოთ, სახელმწიფო ერევა და დროთა განმავლობაში, როცა ჩვენი საქმიანობა დავიწყეთ და გავაგრძელეთ, მივხვდნენ ერთ რამეს, რომ ჩვენ ქმნიდით იმ ახალ მიმართულებებს, სადაც მათთვის იყვნენ უკვე კომერციული კლიენტების საინტერესო. ჩვენ შეგვქონდეთ მთელი მიმართულებები ისეთ დარგებში, სადაც მათ დაიწყეს თანხის ჩადება. არა მარტო ტურიზმის სექტორში, მაგალითებს გეტყვით, მაგალითად ყველაზე აი სასტუმროს ქსელებიდან 2-3-ს გეტყვით ყველაზე სერიოზულად, მაგალითად ლოპოტა, მაგალითად ბესვესტერდი, პირველი სასტუმრო იმაში რა ქვია ქუთაისში, რომელიც პირველი სასტუმრო მე ვუწყო ბრენდული სასტუმრო. იგივე რედისონი წინანდალში.
რამდენიმე თვეში ჩაგვანაცვლეს ბანკებმა. როგორც კი დაინახეს ბანკებმა, რომ პროექტი დამთავრდა, ყველაზე კრიტიკული მომენტი გაიარა, ჩაბარდა, როგორც კი დაინახეს რამდენია დატვირთვა სასტუმროების, პირდაპირ მივიდნენ და თქვეს, რომ მოდი ჩვენ ბევრად უკეთესი პირობებით შემოვალთ საბანკო კომერციული ბანკი, ვიდრე საპარტნიორო ფონდი. თან საპარტნიორო ფონდი ჩვენ ხო ბუდმივად ბიზნესში არ ვწევით, რომ აძლევთ ოფციას 5-7 წლის განმავლობაში, რომ გამოგვისყიდონ, თავიანთ ქოლიან, თქვა და როდის უნდა თქვა ჩვენ გამოვიდეთ და ფუთოფშენები არსებობს ეს თემა. ამიტომ ყოველგვარი ჯარიმის გარეშე ჩვენ შეიძლება ყველაზე რთულ პერიოდში გავყვეთ ბიზნესს და ყველაზე მარტივზე როცა ვეძებთ თითქოს ჩვენ კაი სიტუაციაში უნდა ვიყოთ, მაღალი აირითა განთავსება ჩვენი ფინანსების, რომელიც ამ დროშის გამოგვისყიდდა ჩაგვანაცვლეს ბანკის, თითქოს უნდა გვეწყიდოს, ხო, ამიტომ ჩვენ გვიხარია. იმიტომ ეს თანხა სახელმწიფო სამოგო და სხვა ბიზნესის განვითარებას უწყობთ ხელს და ამითი ბანკებმა მე მინდა გითხრათ, არა 1, არა 10 და 100 მილიონიანი თავიანთი საინვესტიციო პორტფელების შექმნეს ჩვენი დაწყებული ბიზნესებით, რაც იყო ძალიან წარმატებული და ასეც უნდა გაგრძელდეს, ესაა ჩვენი. კი ბატონო, ჩაგეკითხებით. რამდენად თქვა აქ ხედვა, რომელიც თქვენ წარმოადგენთ, ამდენად კომპლექსურ თანხმედრაშია, თქვა სახელმწიფოს ეკონომიკის განვითარების პოლიტიკას და რატო გითხავთ? რატო გეკითხებით? ეხლა მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პოლიტიკა, რომელსაც ახორციელებს ეკონომიკის სამისო სახელმწიფო უკვე დიდი ხანია, ეს არის თავისუფალი ვაჭრობა მთელ სამყაროსთან და განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებთან, როგორც არის ჩინეთი, რომელთანაც სხვა სახელმწიფოები ურთხიან თავისუფალ ვაჭრობას. ერთი მხრივ ეს თავისუფალი ვაჭრობა აწყობს ეკონომიკის გარკვეულ სექტორებს, მაგალითად ღვინის ბიზნესს, მაგალითად სასტუმროების ქსელს, მაგალითად საბანკო სფეროს, მაგრამ არსებობს ისეთი დარგები, სასიცოცხლო მნიშვნელოვანი დარგები, როგორც არის თქვა ინდუსტრიული განვითარების სექტორი, საწარმო სხვა ტექნოლოგიური სფეროები, რომელთაცაც ეს ასე ვთქვათ, ღია ფანჯრები, სრულად ღია ფანჯრები არის საფრთხე. თქვათ ერთი მხრივ საპარტნიორებისთვის? დიახ. ერთი მხრივ მაგალითად საპარტნიორო ფონდის პოლიტიკა არის, რომ აფინანსოს სტარტაპები განსაკუთრებით ამ მნიშვნელოვან სექტორებში. მაგრამ მეორე მხრივ რამდენად გრძელვადიანად მდგრადი იქნება ეს პროექტები, თუ მაგალითად მათ კონკურენცია გამოუწიათ ისეთ გიგანტებთან, როგორც არის თქვათ ჩინური წარმოებები, რომელიც ყველაფერს აწეხნებოდა. ბატონო მათე, აი ეს გეტყვით, სწორედ იმიტომ, რასაც მე ჩვენ ადრე როგორ იყო? ჩვენთან ფონდში მოდიოდა ბიზნესი და მოქონდა თავისი ბიზნეს გეგმა, რაღაცა feasibility-ის დონეზე, pre-feasibility-ის დონეზე და გვეუბნება, რომ აი მე მაქვს ეს პროექტი ჯდება სიტყვაზე 10 მილიონი, ჩვენ გვაქვს საშუალება დავაფინანსოთ თქვათ 4 მილიონი, თქვენ თუ ჩვენ ყოველთვის მინორიტარი შეხოლდერები ვართ, 49%-ზე ზემოთ არასოდეს არა ვართ. თქვენ რომ თქვათ თქვენს დააფინანსოთ 3.5-ით და ერთად ბანკი მოვიყვანთ. ჩვენ თუ შევდივართ, ბანკები იოლად მოდიან. მათ შორის საერთაშორისო ბანკები, აღარ ვსაუბრობ ქართულ ბანკებზე. და ჩვენ ვიხილავდით ამ პროექტებს, მე ანუ ამტკიცებდით ან არა, მაგრამ დღეს ჩვენ ახლა რას ვაკეთებთ? ჩვენ შევქმნით ჩვენი სტრუქტურა, ჩვენი შვილობილი ორგანიზაცია, რომელიც სწორედ სწავლობს იმ დარგებს, იმ მიმართულებებს, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმ კრიტიკულ ზღვრებსა და მაგალითად გრძელვადიანი არის კი ტექსტილის წარმოება საქართველოში მომგებიანი, თუ მაგალითად ჯობია ჩვენ ისეთი ინდუსტრია გავაკეთოთ, როგორიცაა, თქვათ, წიაღეცეულების დამუშავება, მარმარილო იქნება ეს თუ თქვათ მისი რა ქვია აფუებული თიხები და ნუ ძალიან ბევრი კვლევები ვქავიმართ. ისევე როგორც თევზის თემა მოგახსენეთ, იგივე როგორც მაგალითად ხორბლის საბოლოო დამუშავება პექტინამდე და გვაძლევს თუ არა ეს დამუშავება იმის აზრს და მნიშვნელობა აქვს თუ არა დღეს რამდენი უნდა იყოს ხორბლის დამუშავება რომ ჩვენ მივიღოთ პექტინი რომ მას კონდეს აზრი საერთაშორისო ბაზარზე გახვიდე და იქ რაღაცა შენი სეგმენტი დაიკავო. ესე იგი ჩვენ ვქმნით ახლა ბიზნეს ბიბლიოთეკას ასე ვთქვა და როცა ინვესტორი მოდის ხანდახან არის ხოლმე რომ შემოდის აბა რა გაქვს დიდი პროექტია სადა გაქვს საინტერესო როგორ ვეუბნებით რომ აი თაროზე დარგი მითხარი რა მიმართულება გაინტერესებს ეგ შემოხვალ ამაში ჩვენ სახელმწიფო დაგიდგებით გვერდზე ფონდი შეიძლება შემოვიდეს რაღაცა ნაწილით equity capital-ში დანარჩენი თქვა განვახორციელოთ ინფრასტრუქტურა იქნება თქვა იქ თუ სხვა. ეხლა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მინდა აქვე აღვნიშნო თუ ქართული კომპანიებისთვის ფონდის არსებობა მათთან და ფონდთან ერთად პროექტის წარმოება იმიტომაა საინტერესო რომ როგორც წესი მან equity პრობლემა გააჩნიათ ანუ კაპიტალის პრობლემა გასაგონად ვიტყვით ფინანსებზე ხელმისაწვდომი ფინანსებს მათ არ ყოფნით ფინანსი და გეუბნება რომ მოდი რა პარტნიორად შემოდი შენ და მე როგორც გავალ და გავიზდები მე ბანკი არ მომყვება ის უცხოური კომპანიებისთვის განსაკუთრებით ჩინური კომპანიებისთვის ეს ხო პრობლემა არა თანხა იმათმა საწაიღონ არის მათთვის მნიშვნელოვანია სახელმწიფოს ყოფნა მის ბიზნესში როგორც პარტნიორის იმიტომ რომ უფრო ბევრად კომფორტულად გძნობს თავს ერთი მეორე მანიცის რომ პრობლემა არ შექმნება მესამე თავის ქვეყანაში იოლად მოაქვს იქიდან თანხა თავის საფინანსო ინსტიტუტებიდან თუ ასე შემდეგ იმიტომ რომ იქ ეუბნება რომ სახელმწიფოა ჩემი პარტნიორი და ჩვენ
ჩვენ ყველაზე ხშირად ეხლა მაგალითად ვცდილობთ რომ შევიდეთ არა ქეშით, არამედ ჩვენი რაღაცა გარკვეული ინფრასტრუქტურით. ეს იქნება მიწა, რომელიც აუთვისებელია, რომ სადმე გააშენონ, ეს იქნება ძველი ნაგებობა, რომ მათ გააკეთონ ამის იგივე ტყიბულში რომ ვაკეთებ ტექსტილის ფაბრიკას, იგივე შენობებით და იმის მათი შეკითხვა უფრო ეხებოდა იმას, რომ ანუ რომ გავაგრძელოთ მათ ეს თქვა დასმული საკითხია, იმას რომ ანუ თქვენ ეხმარებით ბიზნესს, ხო? რომ ან თქვა სტარტაპებს, მაგრამ იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ფაქტიურად ღია ვართ, ამ ძალიან ღია ბაზარი ვართ, რამდენად არის იმის შესაძლებლობა ამ ხელა კონკურენციის პირობებში, ანუ ჩვენი პატარა კომპანიები კონკურენციაში უნდა შევიდნენ ჩინურ კომპანიებთან, ხო? ან ევროკავშირში, რომელსაც აქვს ძალიან ძლიერი სახელმწიფო მხარდაჭერა, იქნება ეს კვლევასა და განვითარებაში, ასევე სუბსიდირების კუთხითაც, ხო? და მასშტაბზე მუშაობენ. რამდენად არის საპარტნიორო ფონდის, ასე თქვათ, ის ხედვა, რასაც თქვენ ისაუბრეთ, თანხმედრაში სახელმწიფო პოლიტიკას, რომელიც ამბობს, რომ ჩვენ გვჭირდება ყველასთან თავისუფალი ვაჭრობა, ჩვენ არ უნდა დავიცვათ ჩვენი ბიზნესი და ჩვენ, ასე ვთქვათ, უნდა ვიყოთ ღია. ამ შემთხვევაში ჩვენ თქვენ ხარის ვართ, იმიტომ რომ ჩვენ მივიჩნევთ, რომ სახელმწიფო უნდა ჩაერიოს ეკონომიკაში. აუცილებლად. სწორედ იმიტომ, რომ როცა ჩამოთვალეს სამი თავარი მიმართულება და ამოცანა ფონდის რა უნდა იყოს, ერთ-ერთი ვთქვი, რომ ექსპორტის მიმართულებით, ექსპორტის სახალისებით უნდა იყოს დახმარება. აქ ძალიან ბევრი მიმართულება. ექსპორტის სახალისება მარტო ფული ბიეცი არ არის. იქ უამრავი სხვა დამეთახმებით უამრავი სექტორია. და მეორე, პირიქით, აი ხა მაგალითად ერთ ძალიან შევეცდები ძალიან მოკლედ თქვა. იტალიის ერთ-ერთი კომპანია, რომელიც აწარმოებდა, როგორ თქვა, ჭანჭიკებს ძალიან მაღალ სისტემებისთვის, თქვა, კოსმოსური ნაგებობისთვის ან კომპიუტერული სისტემ, ძალიან ტანტალის ძალიან ზუსტ და შემოქონდა რუსეთიდან და შეახს რუსეთიდან მაღალი კიცე მასალა, იქ ზუსტად ამუშავებს და კიდის ჩინეთში, ჩვენ მას დავდეთ ალტერნატივა იგივე რომ გააკეთოს საქართველოში მისმა ქარხანამ, რომ შემოიტანოს რუსეთიდან აქ მეტალი, ქარხანა გადმოიტანოს აქ დაამუშავოს და გაყიდოს ჩინეთში, ტრანსპორტირების ხარჯები, საგადასახადო ხარჯები, ელექტროენერგია, მუშახელის იაფეს არასოდეს არ ვამბობ, იმიტომ რომ მე პირიქით მინდა რომ მუშახელი იყოს ზვირი. ეს არ არის, არ უნდა იყოს საქართველოსთვის საამაყო ცხენია პირიქით, როცა ვინმე ამბობს რომ მუშახელი იყოს იაფი, უნდა ყოლას ყველაზე ინტელექტუალური მუშახელი იყოს მეცნიერად რა. და ამის შედარება რო გავაკეთოთ როგორ გადიჭი ჩლიანი ქარხანას და უნდა საქართველოში გადმოტანა. აი ასეთი თემებია, ისევე როგორც ჩინეთში, მაგალითად ძალიან ბევრი, ვთქვათ, იგივე ბზის ბატარეების, დიოდების და ეხლა გერმანული კომპანია, რომელმაც 8 მილიონი ჩადო ქუთაისში თავისუფალ ნეიტრალურ ზონაში, რატო გააკეთეს? აი ასეთი რაღაცების შემოტანა საქართველოში და მათთან მე სინერგია, მათთან მერჯერი ქართული კომპანიების, ვინც პატარები არიან, მაგრამ აქ ძალიან კარგი უკვე გამოცდილება თუ თავიანთი არხები თუ უკვე რაღაცა გარკვეული ამაში დაამკვიდრეს თავიანთი სტანდარტები, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა მუშახელი რო ვახსენე, იგივე ელბიტის საძარმომ ერთი წლით წაიყვანა 150 ადამიანი საქართველოსდან მოსამზადებლად, საკმაოდ მაღალი ხელფასით, იმ ვარაუდით, რომ დაახლოებით ნახევარს მე დაიწურებდა და გაუშვებდა, ნახევარს დატოვებდა. 150-დან მე წურდა, რომ 159 კაცი აიყვანეს. ერთადერთი გაუშვეს და მასზე თქვეს, რომ გენიოსია ეს ბიჭიო, რომ დისციპლინა აკნოლი რა პერსონალ ხედოცა უნდა ადგება, როცა უნდა თქვა გავადა. თორე, რატო ვამბობ? ჩვენნაირი მუშახელი საძებარი ყავთ, იმიტომ რომ აქ იყვნენ IT-შნიკებიც, ინჟინერებიც, ტექნოლოგიებიც, ყველანაირი დარგის სპეციალისტები და ყველა სფეროში ასევე. ცხადია, აი მუშახელთან დაკავშირებით, ანუ როდესაც მაგალითად საუბრობენ ხშირად ეკონომისტები, რომ აი ჩვენ უნდა ვნახოთ, უბრალოდ ბაზარმა უნდა ნახოს რაღაც შედარებითი უპირატესობა სხვა ქვეყნებთან და ის უნდა ვაწარმოოთ. შე შემთხვევაში ბაზარი შედარებით უპირატესობას გამოავლენს ხოლმე ისეთ დარგებს და ისეთ სფეროებს, სადაც რომელიც არის დაბალ ტექნოლოგიური. და თუ ამ ტიპის განვითარებამ ჩვენი სამუშაო ძალის კვალიფიცირება დაბალ ტექნოლოგიურ სფეროში. ან შეიძლება ის ერთი კარგი იყოს, მაგრამ მისი მოცულობა იმდენად პატარაა და ბრეიქ-ივენზე ვერ ადის მასშტაბით, რომ აზრი არ აქვს ჩვენ საერთაშორისო ბაზარზე ვერ შევა. აი ჩემი თავარი ასე კრიტიკა ამ შემთხვევაში რა არის? ამ ტიპის ასე ვთქვათ მიდგომისადმი, თუ ჩვენ ვაწარმოებთ ღვინო და სხვა მუდმივად აწარმოვა მიკროჩიპები, მუდმივად ჩვენ ღარიბები ვიქნები და ეს აბსოლუტურად ჩვენ რაღაც დივერსიფიკაცია გვაქვს. სხვადასხვა ძალიან მომწონს, აი ცოტა გაოს ამასაც ვსაუბრობთ. ბატონ ლევან დავითაშვილის პოლიტიკა ამ თემაში, სოფლის მეურნეობის მინისტრს აზევამო. საქართველოს მცირებიწიანი ქვეყანაა და ძალიან ბევრი ვარიანტი იყო ჩვენთან შემოსული და ძალიან მაგალითად ზეთის ხილის უაღრესად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, ძალიან საინტერესო, ფანტასტიკური შედეგი. ფისტას წარმოება. აღარ ვსაუბრობ ხილის წარმოება, ვენახის ქვეყანა ვარ და ვიქნებით ალბათ დედამიწა იარსებებს და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ სწორედ ის რომ საუბარია რომ მაგალითად მოდი ეს 300 ჰექტარზე გაშენდეს, ეხლა რა ზუსტად უყურებს სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რამდენად ამ 1 ჰექტარი მიწიდან რა ჯობი აქვს, ჩაი ავიყვანოთ, ხილი გავახაროთ,
ფისტა თუ რომელია უფრო იბიცაზე მნიშვნელოვანი რომ ანუ მაღალ შემოსავლია. ეხლა ეს რო გადაიტანო ინდუსტრიაში, ეს სოფლის კარგად აჩას. თხილი ჯობია სიტყვაზე თუ კაკალი. თუ ვენახი. აი მარტივ მაგალითად იგივეა ინდუსტრიაში რომელი მიმართულება განავითარო. გიორგი ძალიან გადავაჭარბეთ. მაგრამ თქვენთან საუბარი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად ბატონ დავით. ძალიან მოკლედ რო გითხრათ, როდისთვის იგეგმება საბოლოო ჯამში ამ რეფორმის თქვათ დასრულება, ასე თქვათ. მე გეტყვით ერთ რამეს, რომ ალბათ ციკლი ასეთი უნდა იყოს. გაივლის ალბათ ჩვენი რეფორმა სამინისტროებსაც, ეკონომიკურ საბჭოსაც და შესაბამისად მთავრობა საბოლოო მოდელს დახვეწავს და საბოლოო მოდელი შევა პარლამენტში. ეს ვერ მოხდება შემოდგომაზე ადრე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახლა უკვე პარლამენტი ადრედეგებზე. იმედი მაქვს, რომ შემოდგომისთვის საბოლოო ვარიანტი, შეჯერებული ვარიანტი, რაზეც არ ვისაუბრებ, ხო, რომელი იქნება ბოლო. მაგრამ დაახლოებით ორიენტირები მივხვდით. გასაგებია. სექტემბერში, ოქტომბერში ალბათ შევა პარლამენტმა უნდა განიხილოს რა მოეწონება რა არის საბოლოო ჯამში. ალბათ ეს იქნება სწორედ. ისევ ვამბობ. ტრაბახად არ ჩამითვალოთ რა ძალიან გთხოვთ რა ციფრები მეორე არა ვთქვი კიდე. ფონდი რომელსაც ამდენი სასიკეთო საქმეა გაკეთებული და რომელსაც ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ქართულ ეკონომიკაში რომ თავისი სიტყვა და როლი თქვას. რომელსაც დღეს უკვე ძალიან დიდი ავტორიტეტი აქვს ძალიან ბევრ უცხოურ ქვეყანაში და ბევრ საბანკო ინსტიტუტთან და საქართველოში ძალიან ბევრი ვითობამდარგი სპეციალისტი საერთოდ წარმოადგენს არ აქვს ფონდი რასაკეთებს და მარტო რაღაცა ზეპირი ციფრებით საუბრობს. ფიქრობ რომ ამ ფონდის პოტენციალი ქვეყნის განვითარების საქმეში და ქვეყნის მომავლის საქმეში მაქსიმალურად უნდა იყოს გამოყენებული და იმედი მაქვს რომ ჩვენ ამას მივახცევთ. დიდი მადლობა ბატონ დავით, რომ ჩვენი სტუმრები იყავით. წარმატებებს გისურვებთ, კარგად ვანდებოდეთ.